ეთერშია ბიზნესი რუსთავი ორზე, მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი გრიგა ვარ. შევაჯამოთ გასული კვირა ეკონომიკისა და ბიზნესის კუთხით და ტრადიციულად დავიწყოთ ლარით. ლარი ყველა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნის ვალუტასთან გაუფასურდა, ოფიციალური გაცვლითი კურსი ასეთია. 1 დოლარი 2 ლარი და 75 თეთრი ღირს, ევრო 3 ლარი და 13 თეთრი. 1 თურქული ლირა 7 თეთრად ივაჭრება, 100 რუბლის ფასი კი 3 ლარი და 37 თეთრია. 1 აზერბაიჯანული მანათი 1 ლარი და 62 თეთრი ღირს, 1000 სომხური დრამი 7 ლარი და 5 თეთრი. 15.7%-აა შემცირებული გამოქვეყნებული ვაკანსიების რაოდენობა 2025 წლის პირველ კვარტალში 2024 წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. ეს ინფორმაცია PMCG კვლევითი ცენტრის დასაქმების ტრეკერის მონაცემებია, რაც ორგანიზაციამ JobsG-ზე გამოქვეყნებული ვაკანსიების რაოდენობაზე დაყრდნობით გაავრცელა. პუბლიკაციის მიხედვით ვაკანსიების რაოდენობის კლება ყველაზე მეტად ადმინისტრაციისა და მენეჯმენტის კატეგორიამ განაპირობა, თუმცა დასაქმების ტრეკერის ჩაშლილი მონაცემებით რომ ვიხელმძღვანელოთ, კლება ყველა კატეგორიაში ფიქსირდება. საანგარიშო პერიოდში ფინანსებისა და სტატისტიკის კატეგორიაში გამოქვეყნებული ვაკანსიების რაოდენობა 4.6%-აა შემცირებული, ლოჯისტიკის, ტრანსპორტისა და დისტრიბუციის კატეგორიაში 10.7%-ით, გაყიდვებისა და შესყიდვების კატეგორიაში კი 15.6%-ით. უსაფრთხოების დღეს მსოფლიო 28 აპრილს აღნიშნავს, თუმცა საკითხს მთელი კვირა ეთმობა. კვირეულის სახე აქვს კამპანიას. კამპანია საქართველოს უერთდება, რა თქმა უნდა, საინტერესო სტატისტიკას მოგაწვდით. შრომის ინსპექციის ოფიციალური მონაცემებით 2024 წელს საწარმოო უბედური შემთხვევების შედეგად აღრიცხული ინციდენტების რაოდენობა 23%-აა შემცირებული 2023 წელთან შედარებით. საინტერესოა ზოგადად რა ხდება საქართველოში შრომის უსაფრთხოების მიმართულებით და ამის შესახებ მეტ დეტალს ჩვენი სტუმრისგან გავიგებ. ჩვენი სტუმარია შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსის მოადგილე მაია მიქაია. მოგესალმებით მაია, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. კვირეულია, მთელი კვირა ეთმობა იმ თემას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანისთვის, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვინც არიან დასაქმებულები. ამიტომ მინდა დავიწყო სწორედ ამ წლევანდელი კამპანიით. აქვს თუ არა ამ წლევანდელ კამპანიას, როგორც კამპანიებს შვევიათ ხოლმე, რაიმე გამოკვეთილი ხაზი, რაიმე გამოკვეთილი აქცენტი, რაზეც მსოფლიო და შესაბამისად საქართველოს აკეთებს განსაკუთრებით ამახვილებს განსაკუთრებულ ყურადღებას. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მადლობა მუდმივად თემით დაინტერესებისთვის. თუმცა მოხარული ვარ, რომ ყოველთვის მაქვს შესაძლებლობა წლიდან წლამდე თქვენს წინაშე და მაყურებლის წინაშე წავვრდგეთ გაუმჯობესებული სტატისტიკური მონაცემებით, სადაც ვსაუბრობთ, რომელიც მაჩვენებელია იმის თუ ქვეყანა დღეს რა ეტაპზე არის შრომის უსაფრთხოების მიმართულებით. მნიშვნელოვანია, რაც თქვენ აღნიშნეთ შესავალ ნაწილში, რომ ქვეყანაში გვაქვს როგორც ინციდენტების შემცირება, ასევე ფატალური შემთხვევების რაოდენობის შემცირებაც. ბუნებრივია, ეს არის შედეგი სამსახურის მიერ დაგეგმილი თანმიმდევრული აქტივობებისა, იმ პრევენციული ღონისძიებების განხორციელების შედეგად, რომელსაც სამსახური შექმნის დღიდან დღემდე ახორციელებს. ჩვენ არაერთი ცნობიერების ამაღლების მიზნით განვახორციელეთ შესაბამისი სხვადასხვა კამპანიები, რომლებშიც ჩართულები არიან დამსაქმებლები, დასაქმებულები და შესაბამისად მათ ჩვენი მხრიდან აქვს შესაძლებლობა მიიღონ ინფორმაცია იმ შესახებ, თუ როგორ წარმართონ უსაფრთხო სამუშაო პროცესი თავიანთ სამუშაო ადგილებზე და ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით ვახორციელებთ სწორედ ინსპექტირების პროცესს, ცნობიერების ამაღლებას დამსაქმებლებისთვის და დასაქმებულებისთვის და ამის შედეგად ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ გარკვეული დადებითი შედეგები გვაქვს 2024 წელს, თუ შევადარებთ 2023, 2022 წელს და ზოგადად 2018 წელს, როდესაც კანონი ამოქმედდა. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს არის თქვენ მუდმივად გაქვთ ცნობიერების ამაღლების კამპანია. ის შედეგები, მხოლოდ ერთი რიცხვი გავაცანი მე მაყურებელს, რომ 23%-ით არის შემცირებული და მე აუცილებლად ჩავშლით ამ მონაცემებს. თქვენი შეფასებით და დაკვირვებით არის თუ არა გარკვეულწილად იმის დამსახურება, რომ ინფორმირება, ცნობიერება ამ მიმართულებით ამაღლდა, ან გაუმჯობესდა. აი დაკვირვება რას აჩვენებს, თუ
ეს შედეგები, რაც გვაქვს ახლა რიცხვებში გამოხატული, სხვა მიზეზებითაა განპირობებული. პირველი მთავარი მიზეზი, ალბათ ცნობიერების ამაღლება შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არის ცნობიერების ამაღლება, იმიტომ რომ დამსაქმებლებმა რეალურად გაითავისეს ის ძირითადი ვალდებულებები, რომლებიც მათ აქვთ შესასრულებელი უსაფრთხო სამუშაო გარემოს უზრუნველყოფის მიზნით, შესაბამისად ამ წლების განმავლობაში 2024 წელს შრომის ინსპექტირების ნაწილი უსაფრთხოების მიმართულებით შეეხო 85,000-მდე დასაქმებულს. შესაბამისად მათი ცნობიერების ამაღლება, როგორც დამსაქმებლის, ასევე დასაქმებულის კუთხით, ბუნებრივია მნიშვნელოვანია. განხორციელდა 3,200-ზე მეტი აქტიობა უსაფრთხოების მიმართულებით ინსპექტირების პროცესს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რაც ასევე ბუნებრივია ძალზედ მნიშვნელოვანია. წლიდან წლამდე იზრდება შემოწმებული ობიექტების რაოდენობებიც. შესაბამისად მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ დამსაქმებლებმა უკვე გაითავისეს და ისინი მათ გააჩნიათ მზაობა იმის შესახებ, რომ სამსახურის მიერ დაფიქსირებული შეუსაბამობები გამოასწოროთ. ამაზე მეტყველებს გამოსწორების მაჩვენებელიც, მათ შორის ჩვენ გაცემული მითითებების ნაწილთან მიმართებაში 50%-ზე მეტმა ობიექტმა ჩვენი გაცემული პირველადი მითითებები გამოასწორა პირველივე გადამოწმების შედეგად, ასევე სამსახურის მიერ არის შემცირებული სანქციის სახით გამოყენებული ჯარიმის ოდენობა სამუშაო პროცესის შეჩერება, რაც ბუნებრივია, კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს, რომ მეტყველებს იმაზე, რომ სწორი მიმართულებით ვითარდება სამსახურის, სწორი აქცენტები არის გაკეთებული, თუნდაც ცნობიერების ამაღლების მიზნით, რომ დამსაქმებელი, დასაქმებული მზად შეხვდეს უკვე უსაფრთხოების კანონს, შესაბამისად ჩვენ ამ მიმართულებით ვაგრძელებთ ისევ ამ პროცესს და მნიშვნელოვანია აღვნიშნავ ინციდენტებთან დაკავშირებითაც, ხო? ზოგადად ქვეყანაში 2021 წლიდან დაიწყო ინციდენტების აღრიცხვა. ინციდენტებში გულისხმობ თუნდაც მსუბუქ საშუალო ტიპის ინციდენტების აღრიცხვას, ეს იქნებოდა თითის დაზიანება, ხელის დაზიანება თუ ესე შემდგომ, მაგრამ 21 წლამდე რეალურად ქვეყანაში არ წარმოებდა სტატისტიკა. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ უკვე 2024 წელს გვაქვს ამ ინციდენტების შემცირების რაოდენობაც, ასევე ფატალური უბედური შემთხვევების მხრივაც გვაქვს 44%-იანი შემცირება კანონის ამოქმედებიდან დღემდე, რაც ბუნებრივია ძალზედ მნიშვნელოვანია. თუმცა მაყურებელს მაინც რო უთხრათ, ეს რა პერიოდია 2018 წელს ამოქმედა და 2024 წელს ვადარებთ 2018 წელს. ფატალურ შემთხვევებთან მიმართებაში 44%-იანი შემცირება, 2024 წელს თუ 2023 წელს შევადარებთ ინციდენტებთან მიმართებაში, ჯამში გვაქვს 23%-იანი შემცირება, აქ იგულისხმება როგორც მძიმე ასევე საშუალო უბედური შემთხვევები, მათ შორის მსუბუქი უბედური შემთხვევები, რომელიც 25-26%-ით არის შემცირებული წინა წელთან შედარებით, რაც მთავარი გამოწვევა სად რჩება, მაინც ქალბატონო მაია, ესეც მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ თქვენ პროცენტული მაჩვენებლები აღნიშნეთ მაყურებელს, მაინც ვეტყვი რიცხვს, რომ მაგალითად ფატალური შემთხვევების რაოდენობა 2024 წელს იყო 33, რაც თქვენს როგორც აღნიშნეთ 40%-ზე მეტი კლება 2018 წელთან შედარებით. მაგრამ ეს შემთხვევები მაინც არსებობს, ეს სამწუხარო ამბავი მაინც ფაქტი მაინც დადგა. აი რა იწვევს ამას, რა არის მთავარი გამომწვევი მიზეზი მაინც და სად არის ყველაზე ესე რომ ვთქვათ აქილევსის ქუსლი, რაც საჭიროებს უფრო მეტ ძალისხმევას. მოგახსენებთ, რომ მთავრობის დადგენილებით ჩვენ გვაქვს განსაზღვრული პრიორიტეტული დარგების შესახებ დადგენილება, რაც გულისხმობს საქმიანობები არის განსაზღვრული თავისი რისკიდან გამომდინარე. გვაქვს განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველი სამუშაოები, რომელსაც მიეკუთვნება სამთომრეწველობა და სამშენებლო სექტორი და რეალურად ეს სექტორი არის ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველი საქმიანობები. ანუ შემთხვევებით ფატალური მათ ფიქსირდება, ხო? ძირითადი ნაწილი მაინც სამშენებლო სამუშაოებთან არის დაკავშირებული, თუმცა აქაც გვაქვს გარკვეულწილად კლების ტენდენცია, შემცირებულია სამშენებლო სექტორში ფატალური შემთხვევებიც, ეს გარკვეულწილად ალბათ ისევ და ისევ დამსაქმებლის მზაობაზე მეტყველებს და ჩვენი მხრიდანაც უფრო მეტად რაოდენობრივად ხდება ზუსტად ამ განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველი საქმიანობების შემოწმება. მე შემიძლია მოგიტანოთ 2025 წლის პირველი კვარტლის მონაცემები, როდესაც სამსახურის მიერ 700-მდე აქტიობა განხორციელდა და 700 აქტიობიდან ახლობით 250-მდე აქტიობა არის განხორციელებული სამშენებლო სექტორში, სწორედ იმიტომ, რომ განსაკუთრებით მაღალი რისკის შემცველია. აქვე მინდა დამატებით აღვნიშნო, რომ ჩვენ 2018 წლიდან ეტაპობრივად ხდება დირექტივების მიღება, დირექტივები დამსაქმებელს განუსაზღვრავს ასევე იმ ძირითად მიმართულებებსაც, რომელიც მას ეხმარება სამუშაო ადგილზე უსაფრთხოების ნორმების დადგენაში. ეხაც ერთი ტექნიკური რეგლამენტი, დირექტივა უკვე რამდენიმე დღეში იქნება მიღებული, რომელიც ასევე
გადაწყვეტებით დაიხმარება დამსაქმებელს იმისთვის, რომ მან უზრუნველყოს სამუშაო სივრცეში უსაფრთხო და ჯანსაღი სამუშაო გარემო, იმისთვის, რომ თავისი დასაქმებულები იყვნენ უსაფრთხოდ. და როდესაც ვსაუბრობთ ალბათ ცნობიერების ამაღლებაზე, აქ მნიშვნელოვანია, რომ ამ დასაქმებულებმა იციან უკვე თავიანთი უფლებები. იციან, რომ მათ რისი უფლება აქვთ სამუშაო ადგილზე, რა უნდა მოსთხოვონ დამსაქმებელს და ასევე თავიანთი ვალდებულებების შესახებ, ხო? ზოგადად ვალდებულების ნაწილთან მიმართებაში ბუნებრივია მნიშვნელოვანია როგორც დამსაქმებლების, ასევე დასაქმებულების ჩართულობა, ხო? მათ უნდა კონდეთ მზაობა იმისთვის, რომ დამსაქმებელმა თუ შეიძინა ვთქვათ რაღაც ტექნიკური აღჭურვილობა, განუმარტავს დასაქმებელს როგორ უნდა იმუშაოს მასთან სწორად, დასაქმებულად სწორად მისი დაცვით უნდა განახორციელოს სამუშაო პროცესი. ინდივიდუალური დაცვის საშუალებებზე აღვნიშნავ ერთი სიტყვით. ჩვენ ქონდა ადრე პრობლემა, როდესაც დასაქმებულს საერთოდ არ ყიდულობდა ინდივიდუალური დაცვის საშუალებებს. დღეს უკვე ვამბობთ იმაზე, რომ სრულად გამოიყენოს დასაქმებულება და აქაც მათი ჩართულობა ძალზე მნიშვნელოვანია. სწორად სამუშაო პროცესის წარმართვის დროს მათ არ უნდა კონდეთ ვალდებულება, უნდა კონდეთ იმის განცდა, რომ ის არის მათი სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანი და სწორად გამოიყენონ აღნიშნული ინდივიდუალური დაცვის საშუალებები, რომელიც გარანტია გარკვეულწილად მათი სიცოცხლის დასაცავად. ძალიან დიდი მადლობა, მაია, რა თქმა უნდა, თემა იმდენად დიდია, რომ ხა რამდენიმე წუთში ვერ ამოვწურავდით, ველოდები პირველი კვარტლის შედეგებსაც და ალბათ საინტერესო მონაცემები იქნება კლების კუთხით, იმედია და ამაზეც ვისაუბრებთ. ჩვენი სტუმარი იყო შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსის მოადგილე მაია მიქაია. მსოფლიო ბანკმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 2025 წლისთვის 0.5%-ით 5.5%-მდე შეამცირა, 2026 წლის კი 5%-იანი პროგნოზი უცვლელად დატოვა. საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციის ეკონომიკური მიმოხილვის მიხედვით საქართველოში უკვე მეორე წელია ფულადი გზავნილები მცირდება, მიზეზი კი რუსეთიდან გზავნილების დაახლოებით 70%-იანი კლება. ანგარიში ასევე საუბარია საქართველოს ექსპორტის ზრდის შენელებაზე. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ საქართველომ 2022 წელს მნიშვნელოვნად გააძლიერა საკუთარი პოზიცია როგორც რეექსპორტის ჰაბმა, რადგან ქვეყნიდან მეორადი ავტომობილები ცენტრალურ აზიასა და სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში გადიოდა. თუმცა ახლა ექსპორტის ზრდა შენელდა, ვკითხულობთ ანგარიში. აქვე გეტყვით, რომ დღეს საქსტატი 2025 წლის მარტის ეკონომიკური ზრდის ტენდენციების წინასწარ შეფასებას და ასევე ეკონომიკური სტატისტიკის მაჩვენებლებს გამოაქვეყნებს. დეველოპერულმა კომპანია მეტროპოლმა ორთაჭალაში ახალი საცხოვრებელი კომპლექსის მეტროპოლ ორთაჭალას მშენებლობა დაიწყო და ეს მომენტი კომპანიის წარმომადგენლებმა მომავალ ცხოვრებლებთან ერთად აღნიშნეს. პროექტი 2 ბლოკს და 704 ბინას აერთიანებს და თანამედროვე სტანდარტების შესაბამის საცხოვრებელ სივრცეებს მოიცავს. მშენებლობა 2027 წლის ბოლოს დასრულდება და ბინები ახალ მფლობელებს მწვანე კარკასის მდგომარეობაში ჩაბარდებათ. ეს მეტროპოლის რიგით მე-7 პროექტია კომპანიის მშენებლობების ჯამური ფართი 545,000 კვადრატულ მეტრზე მეტია და მთლიანობაში 3,500 ბინას მოიცავს. ჯამური ინვესტიციის მოცულობამ კი $1 მილიარდ გადაჭარბა. დედაქალაქის ცენტრალური გამზირიდან 10 წუთის სავალზე სულ მალე ახალი მიკროუბანი მეტროპოლ ორთაჭალა აშენდება. აერთიანებს რეკრეაციულ სივრცეებს, სათამაშო მოედნებს. გორგასლისა და გულიას ქუჩების კვეთაზე მშენებლობის საძირკველში სიმბოლური კაფსული კომპანიის ხელმძღვანელებმა მომავალ მობინადრეებთან ერთად ჩადეს. ახალი პროექტი ქალაქის ისტორიულ უბანშია. მოიცავს 2 მრავალსართულიან საცხოვრებელ კორპუსს, 3 დონიან ავტოსადგომს და თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სივრცეებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო აქ პროექტის განხორციელება. მეტროპოლ ორთაჭალა არის 2 მულტიფუნქციური შენობა, სადაც განთავსებული იქნება 700-მდე ბინა და 700-მდე ახალი მეტროპოლელი დაიდებს ბინას ჩვენ ამ კომპლექსში. ასევე ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ყველა ის მოთხოვნა, რაც თანამედროვე ადამიანს გააჩნია და მეტროპოლ ორთაჭალაში განთავსებული იქნება რეკრეაციული სივრცეები, პადელის მოედნები, ფეხბურთის მოედანი, იქნება 12,500 კვადრატულ მეტრამდე კომერციული ფართი, რომელიც მიემსახურება როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ისე სრულად მიკროუბანს. ოფიციალურად გაიხსნა მეტროპოლის ორთაჭალის გაყიდვების ოფისიც.
თანამედროვე კონცეფციით შექმნილ სივრცეში მისულ პირველ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ სამშენებლო პროექტსა და შეძენის პირობებზე მათთვის საინტერესო ინფორმაციას გაცნობოდნენ. მეტროპოლ ორთაჭალა გამორჩეული არის მისი ადგილმდებარეობით, გარემოცულია ვთქვათ ისტორიული ძეგლებით, დაახლოებით 10 წუთი არის სავალი ცენტრალური გამზირიდან და ეს ყველაფერი მიმზიდველს ხდის ჩვენი მომავალი მობინადრეებისთვის ამ პროექტს. მეტროპოლ ორთაჭალა კომპანიის რიგით მეშვიდე პროექტია, რომლის კონსტრუირების ეტაპზე მთავარი საცხოვრებელი კომპლექსის ხარისხი, მდგრადობა და უსაფრთხოება იყო. მოთხოვნა იყო ერთადერთი რომ მაქსიმალურად მყარი შენობა და მდგრადი, ანუ დანარჩენი რაღაცა ეკონომიური და ასე შემდეგ არ გამახვებულა, სრული კარდ ბლანში მაგერია წოდებული. აი ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი კომფორტი, როდესაც დამკვეთი აი ესეთი სახით უყურებს და უნდა ხარისხიანი პროდუქცია. როგორც უკან ხედავთ, ორი მაღლივი ნაწილისგან შედგება, ორი მიწისქვეშა პარკინგით. უპირატესობა რაც არის, რომ შენობა დაფუძნებულია ხიმინჯებზე, მთლიანად ხიმინჯებზე, თვითონ მაღლივი შენობები არის ბირთვული სისტემის, რაც მაღლივი შენობებისთვის დაპროექტების აუცილებელ მოთხოვნას წარმოადგენს. დანარჩენი კინაბეტონი და ხარისხი და კულტურა. თვითონ მშენებლობის პროცესშიც ჩვენს მიერ იქნება, საპროექტო ჯგუფის მიერ იქნება გაკონტროლებული საავტორო ზედამხედველობის ფარგლებში, როგორ ასრულებენ პროექტის მიხედვით მშენებლობას. დეველოპერული კომპანია მეტროპოლი 2022 წელს დაფუძნდა. კომპანიას უკვე აქვს 1 დასრულებული, 6 მიმდინარე და 5 დაგეგმილი პროექტი. მეტროპოლ ორთაჭალას მომავალ მცხოვრებლებს კი ბინები 2027 წლის ბოლოს მწვანე კარკასის მდგომარეობაში ჩაბარდებათ. ბიზნესი რუსთავიორზე დასრულებულია, გემშვიდობებით ერთი კვირით, თქვენ კი დარჩით რუსთავიორზე.